Patumis Sakrabulos Khtomakh Maurisada dapirispirebis fonze daiqo ertmanets qopili premierisa da kartuli otsnebis deputatebi daupirispirtnen. Sitqveri shelaparakeba ert-erti samshenablo kompaniis obyektis temas mokhva, romelzets gakharias partias kitqvebi khonda. Kritikas martveli partiis deputatebma sitqveri sheuratsqopita da mukharit upasukhes. Iqo fizikuri dapirispirebis mtsdelobats, tumtsa vitareba Sakrabulos sva tsevrebma ganmukhtes. Vidre deputatebi dghis tsesrigit gatvalistinebul sakitkhebze gadavidodnen ismoda urtiert bral საქართველოს წერო და ანალოგიური შეხლა შემოხლა და შეურაცხყოფა არადროს არ ყოფილა და არადროს არ მივცემ არც საქართველოს წევრს მნიშვნელობა არ აქვს რომელი პარტიდან იქნება რომ ერთმანეთს შეურაცხყოფა მიაყენოს ეს მიუღებელია მე მინდა საზოგადოებას მოუხადობოდიში ზოგადად მაქსიმალურად ვცდილობ რომ მსგავს სიტუაციაში არ შევიდო თუმცა ხდება ხანდახან არ ამგონია კონკრეტულ კითხვაზე იყო საუბარი ზოგადად ეს მიმართება არის ხოლმე ოპოზიციასთან მსგავსი ასე ვთქვათ გამომწვევის საუბარი ეს რა თქმა უნდა არის დასაგმობი და მიუღებელი სამწუხაროდ ამ საკრებულოში კონსტრუქციულობას მე ვერ ხედავ ძალიან დიდი პრობლემები არის ოპოზიციის ინიციატივებთან დაკავშირებით ახლა რაღაც ფაქტებთან დაკავშირებით არისო ერთმანეთს რაღაც შეურაცხყოფა მიაყენეს და დასრულდა ცოტა ხანში ერთად დახვდებიან და ისაუბრებენ მაგ თემაზე ასე რომ საკრებულოში ეს თემები გამორიცხულია მოხდაო თვითონაც ბატონი არ გაგიცინანეს მე მგონი ამ ფაქტს და ძალიან ცუდი რა ერთმანეთს უნდა ეცენ პატივები